Hey, hey, Didi Squad! Moklet, როგორც უკვე მივხვდით, ვიღებ დიდი და პატარა საჭმელების და ამავე დროს ძმების ჩელენჯს. Და ნუ უკვე იცით ალბათ, რომ მე მყავს ორი ძმა, ყველაზე პატარა არის, ძალიან პატარა, 13 წლით პატარა არის ჩემზე და რა ვიცი, პატარა არა, მოკლედ რა. რაო? ვინა ბიჭო პატარა? დავიწყოთ. მოკლედ, როგორც იქნა შევთანხმდით, მე ისევ უფროსი გამოვდივარ და ეს ისევ პატარა. რაც შეეხება დღევანდელი თამაშის წესებს. ჩემოა ორი უცნობი კერძი, რომლის ზომას არ ვიცით. არც რაობა იდეაში და ჩვენ შორის თვითონ თამაში გამარჯვებული მიიღებს არჩევანის უფლებას და ის აირჩევს პირველი კერძს, ოღონდ მაინც არ გეცოდინება რა იქნება. ცოტ ხარ? დიახ, დავიწყეთ. მაშინ ბევრი რო არ ველაპარაკოთ, ამასობაში გამოიწერეთ არხი და აჭირეთ GD Squad-ის subscribe ღილაკს და გააქტიურეთ ზარის ღილაკი და ბაშა ასე პირველი რაუნდი. ყველაფერი მზად არის, სანამ გადაწყდება თუ ვინ აირჩევს პირველ კერძს, ჩემო ძმაო, ეს შეგვიძლია ჩავწიოთ ესე და ვითამაშოთ ესეთი თამაში. ეს დავდოთ აი აქ ორივე და ვინც პირველი აიღებს პირით და ჩადებს გახსნილ ბოსში ოღონდ, ეხლა დახურ კოკოლაში არ მოხდება ჩადებას, ის მიიღებს გადაწყვეტილების უფლებას. 1 2 3, წავიდა. არჩება. უკუღმა. აუ, აი იყო და მე ვირჩევ. რაც შეეხება არჩევას, იდეაში თამარმა და კერძები, ამიტომ ალბათ მაინც უმცროსი ძმისკენ იქნებოდა და მე ამას ავარჩიო. ახლა თაბა დიდ ძმას თუ დიდი გაუმართლებს და პატარას პატარა. ო, 1 2 3. იე! იო, აბა შენიც მე ძალიან შია. კაკრას ვინახავდი მთელი დღე თავს და ხორცსა და როგორ მაყოლი ხარ? ა ჯერ არა, იმიტომ რომ ნაგესია რა ხვაზე ხარ მეც. კინდა მოგაკვეჩინო? რავი თუ? ადი დე. გულგერ კარგი დასაწყისია, მე მგონი ძალიან. ძალიან მაინტერესებს შემდეგში რა იქნება და სხვა თამაშები თამაშო შემდეგში. გაწყობს? აუ ივანე რა მიაძღა იმენა. ჯერ მისრე კაცმა, მე ნახოთ რა. კარგი, მოდი გადავიდეთ შემდეგ რაუნდზე და ნახოთ რა იქნება მეორეში. ესეც ასე დაუბრუნდით მეორე რაუნდს. დაუბრუნდით ამდენ რაღაც. დიახ. რა ვითამაშოთ? ის თამაშავიდეთ. ეს ჩვენი შიდა შუტკები მეგობრებო. ჯეირანი თუ ხელს გადაწევა? მე რა თქმა უნდა ხელს გადაწევა, ამ და გაწყობდეს. რა თქმა უნდა, ჯეირანი. დავაი, ერთამდე გასვლა. აი. ჯეირანი. ჯეირანი. ეს იყო ჩემი, დავიტოვებ ამჯერად, იმიტომ რომ რაღაცა შეიძლება. ა შესასიტოვე? ხელის მოკიდება არ შეიძლება გაგვაფრთხილდეს, როცა დაიდო. ა ცო ცონა. შენ რომელი გინდა? მე რომელი მინდა? ა მე ვირჩევ ეს. ეკითხები ხო, შენ რომელი გინდა? ნუ, რავი, ეს რა. ოკეი. აჰა, შენ. აუ, მაშასე, ფსახარ. 1 2 მგონი მიხვდა წონაზე. 3. ბრა. აუ ამას ნახე რა პატარაა მე ხატო მე გამიმართა მეგობრებო გააჩნია მოკლედ დიდი და პატარას ხოსნეული გევასება? ნო აი ვიდები დედა სახში უგიეთებს ხოლმე სუპებს არაზუსტად აღევასებათ ხოლმე და სუ წუწუნე მე ხოლმე არა და ჯანსაღს ვიკეთებს დედა და დავიწყოთ მაინც ბურგერები ურჩევნიათ ხო და ჭამე ხა ზედა ბოთლით დავიწყოთ ესე იგი იწყოთ ასე მოიცა მოიცა კაი იდეა მაგ შეფის ძალიან კოსტა საიდან დავიწყო აი აგაბედო გაიცე კაცო რას ვაკეთებ ჯერ მოკლედ ესეთი ებრაული კუდი და მოგიფიქრო აი ესე როგორ ხდება ეს წინ კოჩორი როგორ დაერეულ და ჩაკმი შეხაო წესია ეს რაღაცა იმასავით ფოთოლ ფოთოლ ჭამა არ ვიცი აიღე და ჭამე როგორც მე ჭამე ესე კაცურა კაცი არა ხარ ბიჭო ჩაკმი შე ჩაუთვალოთ შემდეგი რაუნდი დაუბრუნდით მესამე რაუნდში, მაგარ ხოდზე იოანეს კომბოსტო აქ ნაჭამი და იმედი მაქვს უკეთესი გექნება დასაყოლებელი. შემდეგი თამაში. ესე დავდებთ და პირველი ვინც დააყენებს, ანუ ესე აკვრით, ის იქნება გამარჯვებული და ის აირჩევს რომელ კერძს აიღებს, ოღონდ მაინც არის იმედი არის რომ ის გამოიმართლებს. დავიწყეთ. პირველი ვინც აყენებს, ის იმარჯვებს. მოდი, ისევი გივე კითხავს და გისვამ გიორგი, შენ რომ ეს აირჩევ? რა ხერი მყავს რა ყველი გამისდეობეში. ეხა მეც ის პირიქით ვიზამ რომ მე შენ რომ იმას ვიზამ, მე რომ იმას ვიზამ. აი ამას ამირჩევ. ეხა შევდა გათვალო რომ იმის პირიქით ამას დაადო ხელი. მაგრამ მე ამას იმიტომ დავადე რომ შენ ამას დაადო ხელი, რეალურად შენ ამას უნდა დაადო ხელი. გიორგის ამას აირჩევ. ბატონო, წაი. რა. 1 2 3 You only left the group in a Shen shen ge Patara tochit Oi mukbangi mokhodot
მოგიჩა შენ ახლა რა შეჭა მე რა ვაგერე ვაუ რომელი უფრო იყავს სნიკერსი ტვინსი თუ ბაუნდი სნიკერსი სნიკერსი როცა ხშია შენ შენ ახლა ან იდეს საწმელია რა მიგა ბაუნდი ცოტა ხვათავებული მინეტარება ვაუ ვაგერე რა სნიკერსი მინო მე მეო სოკადა სნიკერსი კაია შიმშის გიქრობს განკრომ მარა ძმა ძმისთვისაო შენ ჩემი რა გაკო ნე ნე სკოლაში არ გავდიან და ზი ბავშვი არ მოსულა მოხერავდის დაიწყო მეგობრებო როგორც ხედავთ ცოტა შეგვეტყო იოანემ წამართვა სნიკერსი და ძალიან ბევრი ჭამა შესაბამისად ჩვენი ჩელენჯის მუღამიც არის შემდეგი ვინც პირველი გახეთქავს ბუშტს ის დაიწყებს და ის აირჩევს შემდეგ კერს სათხა არა როგორც გინდა რანაირადაც გინდა თავარია გახეთქო ბუშტი 1 2 3 ა Паскаде бабичо, ладно. Уху! Уху! А меткеса ძები. იოანეს უმართლეს. 2-2 მეგობრებო. ესა გადის ესა. აუ შენებს სასახლესა. რომელი ფერი იოან? იასამის ფერი. იასა, ნე, ის ფერი. 1 2 3 იო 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 იო. მოკლედ მეგობრებო, ორეოს ნაყინი ჩემს ხელთ არა, ეს არის ცუდი. ეს ასე რომ დავატრიალოთ. ჩამდგა. მე დააყოლნარე. ეი, ეი. ბაჭი სამბოს კვილებზე ყო. ყოველ ჩაფეჭაზე კვილიკული სად გაიძახი? დაია. ეს არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ნაყინი. ან ინდიაში? იარა. ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ნაყინი. შემდეგი ამასობა. დაიძახე კაცო. ერთი წამი მეუბრება. ეხლა დაიწყო შემდეგი რაღაც. გიორგი, მეხუთე რაუნდისთვის. ზათქო არ ხარ? მოკლედ მეგობრებო, ეხა მივიღებთ კითხვას და ჩვენ ორიდან რომელიც პირველი უპასუხებს, ის არჩევს შემდეგ კერძს. თავი თავი უცებ უცებ უცებ. რამდენი წლის არის мама? 51 12 13. იო! დაო, პროსტა ზეთკი. 53. როდის გაწამა? აბა და მე ზეა მომაბარეს. არა და იოანემ უნდა იცოდეს, იმიტომ რომ იო ჯერ კიდევ მამასთან ცხოვრობს. მამა რო ნახავს ამ ვიდეოს, არ ვიცი როგორ შეხედავ თვალებს იოანემ. თვითონ რასაც მამა შენ ყველა გასო შემდეგ დავდები ხენ. ოდესე. გავთანამდით. კაი, რომელს ავირჩიო მე იცი? არა, ამას. 1 2 3 იო, აკე ხამი. რა ხება რედბული არის ბიჭო, ამ ხება გიგანტური ლიუსი. რაღაცა რა კარგად მოდის ერძები და სასმელები ზედიზედ ჯერ რაღაცა მერე ჩავიტკბაროთ მერე დასალდები თამარ საღოლ საღოლ კიდე ჩააწყე რა გაწყობა გაგვიმარჯოს 9 ლიტრი არის ბული რო და იო შენ შეიძლება ამი რა ორი ხამი სადაც ეგეთია ცოტა ერთი ორი ხამი არ მომდ ვერ დაგაძინებთ კაი თავს მოიგო შენ გონია ხა მოსავლებო ნუ გაიგუდებია შემიძლია დავიტოვოთ და გავაგზავნოთ შემდეგ რაუნდში რა ესე სასე მეგობრებო, დავბრუნდით ბოლო რაუნდში. ახლა რა ვითამაშოთ? რა ვიკრო? რა მე მოდი, შემდეგ დუბს აღარ ჩაგაწერინებ და აი ეს ვითამაშოთ. მოკლედ ვაწყოთ ნებისმიერ სიტყვას, რა არა ბიჭობა, არსებითი სახელი, სარტავი სახელი, ნაცვალ სახელი, რა არის? არა. ამაში არა ბიჭობა, მოკლედ რა სიტყვა იქნება? პირველი ვინ სიტყვას აწყობს, ის ირჩევს შემდეგ კერს. სათა 1 2 3 ზვესდა რა ბედ აი ეს რომელი ბედაა იო ანუ ცუდი თუ საწოლი ბედ რომელია თქვი ეხა თორე დაგეჭირა რატო და მეხე საწოლი იყო რატო და მეხე რა ცუდია საწოლი ნახე როგორ ამბობს ხა 200 აა შენ მოიპოვე ნამდვილი გამარჯობა და 20 მოიპოვე თიჩი დაადე პროსტო და შენია ისე ჩემსას ჩემ ხარეს ავეჩ. ოკეი. 1 2 ეხა მე მექნება ძალიან ბევრი რაღაცა. მარა დიდად არ მინდოდა ეხა ანუ რაღაცა არ ვიყავი მოშიებული, იმიტომ რომ ყველაფერი მივირთვი იონი ასე. შენ იდეაში ჩიპს ხوار გევასება და რა გინდა? დიდად არა. ანახან ეტანები ხოლმე. ნორმალურად მეგობრებო, ამით დღევანდელი ჩვენ ჩელენჯი ამოიწურა. კი არა და დამთავრდა. გავედით ბოლოში. დავაუწყეს მეგობრებო, ჩვენ ახლა გამოწერა. ნამდვილად, ნამდვილად მეგობრებო. იორგი არხის გამოწერა. შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩემი არხი, ასევე აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჯიდის კვადის არხი, იმიტომ რომ ძალიან მალე. სულ რამდენიმე თვეში ველოდებით Silver Buttons აუცილებლად, ასე რომ მალე უნდა მივიდეთ 100000-ზე და ამას მხოლოდ და მხოლოდ თქვენი დახმარებით
გავაკეთებთ. ასევე ძალიან გინდა რომ გავაგზავნოთ მსგავსი და უფრო მაგარი ჩელენჯები, თუმცა ამ ყველაფერს ჭირდება მოტივაცია პირველ რიგში, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ დააჭიროთ subscribe ღილას. დიახ, და ასევე არ დაგავიწეს ჩვენი Instagram გვერდების გამოწერა. იოანეს განსაკუთრებით. მადლობა მეგობრებო, შემდეგ ვიდეომდე. დროები. ვინც პირველი აიღებს პირით და ჩადებს გახსნილბოს შეღონთ, ეხლა დახურ კოკოლაში არ მოხდება ჩადებას, ის მიიღებს გადაწყვეტილების უფლებას. პირველი ვინც იზამს? ერთ წამი. ეცა ეს პირს უნდა ვიღო და ეს გახსნილში უნდა იყოს, ხო? დაკამდე. ხო, გავხსნით ახლა მაინც. კარგი. წავი და. და კონდი ავია. მეორე რაუნდისთვის ხარჯიგა რო? აა, დავითამაშო. დავაი. შენ ასე ფრაფა. ეს ის ასე დაუბრუნდით მეორე რაუნდში. ახლა რა ვითამაშოთ გიორგი? გიორგი ბრატ. ბიჭო, ძალიან სერიოზულად ნუ ხარ. კაი. რა იყო ის კი არ მიგყავს დილი ვერაცები. ეს არის გადაცემა. ჯაჯანი დე. დია. დაბრუნდით ბოლო რაუნდში. ახლა რა ვთამაშობ? ოჩახ. ოჩახ გიორგის. დია, შემდეგ ეს კაცი. ავიდა. მე შევხვდა მაროჟნი შენში და. რა ისულია? ბარბო. ეს ორეო ძეში. ზერა თუ არა? აგურია და. კაი. ბევრი არ ილაპარაკოთ უგუებო საქმეს მიხედვით რა. ეს ნელა სახეში არ მისხავდი გარდიხარე ხა? ვერ? ნელა, კბილი. ეხა ვარ საკბილი. ესეც ასე მეგობრებო, დაუბრუნდით ბოლო რაუნდში და ახლა რა ვითამაშოთ ბატონო გიორგი? მიშვენე. TikTok-ზე რამდენი ყავს? TikTok-ზე მყავს დაახლოებით 100,200-330. 30 ყუნა ვითამაშო.